მოგესალმებით. მოკლედ დავბრუნდით, ახლა ცოტა გაცილებული ვარ, არა უშავს. დავბრუნდით სეზონ 2-ის ბეთლით, ივა versus Young Mike. კაცო და ხმა ჩემი კაი. მოკლედ რა, არა უშავს ხმის დედაც რა. ბეთლს ვარეაქტებთ. და აი ეს ოთხკუთხედი კამერა როგორ მომწონს? მე მომწონს რა მშვენიერია. რაც ისეთი ხო ხდება. მოდი გადავახუროთ. დავიწყოთ რა რაღაცა. და მის კაცს და ამ საწყალსაც ეღირს. MC ჩემგან ხელმარჯვნივ. Yeah. Yeah. ბეთლი უნდოდა მის კაცს და ამ საწყალსაც ეღირსა. იანგ მაიკი ეხლა ბავშვობაში იყო პეტლიშკა. შენ ხარ ვერსების მის გარეთ გათამების შედეგი. აქ არ იქნება გედების, რადგან თავისივე ტბაში დაიხჯო ეს გედი. შენ არ გყოფნის იმუნიტეტი ჩვენ შორის რომელია მკვლელი. პედოფილი ხარ შენ მენტალიტეტით. შენ თავი გონია ნუმერო უნო, მაგრამ არავის გადაუხუნო. ყველაფერს ხავსივით მოედე ეცადე ბევრი რამ, მაგრამ სფეროში ამ კანონივით მიუღებელი ხარ. მე თამაშობა მითევზე და გარანტირებული მატჩი არის მოგებული შენთვის წაგებული მიშკა მიკროფონი ზაფხულაში გამოყენებული ჩემი გეტო არის როდესაც შეაიმა კანიბალიო. ანკა კანა ემსებს მართე პარკინსონს ვაკანკალებ, ვაკონტროლებ თქვენს მომართულ წყლის ჭავლებს ვარ აქვამენ. შენ აღების ჩაქნერი ფლოუს როცა ბითებზე შოუ მაქვს, გინდა მომიგო, მაგრამ ოცნებას კაცი არ მოუკლავს. გინდა იყო ჩემი მეგობარი, მეგობარი ტყვიტავ შებენებს თითქოს ვიყო ნარკომანი. დაბალ ერთმანეთის გასატარებლად ჩემგან არ დაჭირდება მეტრომანი. კომედიი რეპერი ფან ჩემი ფანი. თუ ხარ ორ პირი და გიკეთე კარი მითხარი პრაიმ ჰაუსში რამდენი მოგზეს მანი. დეხავს თუ გავარდი როგორი ნიჭიერი ხარ, მე წითელი ღილაკი და შენ სახეზე იქსი ვარ. თაღი ბომში შენ ხარ ისეთი საჭირო ტიპი, როგორც პოეზიაში ლაშა მაზანაშვილი. 37 მიშკას ჯიბაში ჰეროინი თოვს, ჰეროინი თოვს, დახმარება გთხოვს, აქ რამდენი ქოს, კარი გაიღოს, მიმაიღოს, ჩამა ფით მოგვედე როგორც კორონავირუსი, მაგრამ უარგი ხარ როგორც ტოტოს კუნილინგუსი. 2024 შენ ხარ ამ საქმისთვის მოხუცი, ბეთში არა თუ გინდა ადგილს დაგითმობ ავტობუსში. ემსებს მოწყვიტავ ხიდან ბითებზე მიშკას შევბოჭავ. ყველა წელს ყლე იყავი, შემდეგ წელსაც ვის რა ყლეს მოჭამ. შენ თავს აწონებ ატარებს, მაგრამ მაინც რას გავხარ? მაინც შენზე თესლი ვიქნები, რომც ვიცნობდნენ მარტო როგორც მოსკას მაგაცას. პოზიტივის ზეცი მუშავა დაიღალა, ისე მანდ ნიჭით მოხვდი თუ შენც რამი შვილმა გიხმარა. არ მეყოფა ასი ბეთლი, რაც ჩაიჯვი გითხრა, არ ვარ ონიანი გრიშა, მაგრამ მართლა ხო არ გიხმარ. ეგრე რა. რაუნდ პეტლიჩკას. სხვათა შორის ნახევარფინალი, ორივე ნახევარფინალი დავარეაქტეთ. სეზონ ოფის თაირო ტოტოს დავარეაქტეთ, გადაუყურეთ, ფინალი დავარეაქტეთ და რავი რა. მარცხნივ შევქმნათ ხმაური! აი მიშკა! Smoking on that Eva G pack. ხალხი ნელდება და არ დიდხანს. იანგ მაიკი ყვერებს ნუ ღარიბ ხანს. გამოდი და დაანახე ჰიპ-ჰოპს. ამ თემაში პარადი რომ მიყავს. მაგრამ მე რა ვუპასუხო იმ ხალხს? ჩემ ბედს მონატრებული რომ კითხავს. ოპონენტი ვინ არისო კითხარი და არა ვინ არის ისე ვინ ხარ. მომიწევს დაგაზიანო მარტო იმისთვის რომ გაგაპიარო. ჯერ ტრეკები მაინც მოხოდე ამ მოკლე გზით აღარ იარო. ტიპი ჩალიჩობდა ჩემთან ფიძე. იფიქრავს მე ნელს შევიძე. ეხლა მოუწია ჩემთან ბეთლი ბიძე. ვერაფერს ვერ ეტყვი ბიძებს. შენ ბალახლავას მერე ყურს აგიწებ, არ გინდა და გიწევ ძმა ბანძად მიწევ ან რაზე იწევ არ გადაიწევ მაგარ ფრაზებს ისევ ჩემგან გადაიცევ. მართლა ფიქრობ კონკურენციას გამიწევ. რა ვქნა იცი მაგრამ თავსაც ირცხვი ვიცი ჩემთვის დენის დათქვა გინდა მაგრამ სანამ შემეხები მანამ დაგამიწევ. მე რო შენზე რაუნდები და მეწერა ავდექი და გავიცანი მთელი შედი ჩოჩოლი ხელოვნება ერთი ტრეკი მეგონა რო მელოდია წავა, მაგრამ ტექსტი მაინც სუსტი იყო სანამ ბოლოში გავიდა ისევ გააჯეორება. შენ რო ჩემზე დაგეწერა მოგიწია ქართული ჰიპ-ჰოპის ისტორიის გადამეორება. ისტორიაში შენ შეხვა ექსის ბიჭი არა ერქვა.. განგმა იქცევა ეგრა და ბაჟი შვილობა წაერთვა. ერთი ბეტლი მაგ პირველ სეზონში მოწინააღმდეგეთან დრო არ მყავდა. სამი რაუნდი ჩემთვის ვიბაზრე, თითქოს ვსაუბრობდი ჩემ თავთან. შენ კი მოხვედი შები გინდა რა, მაგრამ გინდ ყოფილხარ გინდა რა. ხალხი წინასწარ ხვდება ამ სეზონის ბოლოს ფინალში ვინ გავა. პირველი რო ვერ მოვიგე მაშინ ყველას გაუკვირდა რაღაც არ გამომივიდა ცხოვრებაში პირველად, მაგრამ მე შენ რო ვერ მომიგო და მიჯერე საერთოდ არავის გაუკვირდება. დღეს გიზიარებს ჰაიპს მაიკი, ჩემთან სცენაზე დგომა იქნება მაგ კარიერის ჰაილაითი. ფორა მოგეცი და კიდევ ბაპირებ ტრეკზე დაგიდგე ჩემი ამდენწლიანი კარიერა ჩათვალე სასწორზე დაგიდე. განაწმიდა ხარ თუ ვერ მოასწარი ჩემი საერთოდ რა გიკეთებია აქამდე უნდა ეგ არაფერი გადის წლები შენ დაუნებურად გონდება გრეხები მუღამი მაქედან ნამოძრომას აქვს თან როცა მწვერვალს ხელახლა შეეხები. მადლიერი ვარ ყველა შეცდომისთვის ვეწამე ვისწავლე ძალა მომეცა და მთელი შხამი რაც გადმომანთრიეს კანზე რომ მომედო მალამოდ მეკცა. ჟან რა ბიჭო არ რო იცი რა. მე არ შევადარე ბეტლებს, რომელი ჟინრი დავნახეთ. არ მინდა რა. ორივე თავის დროზე და თავისებურად ასწორებს რა. თავისებურად ორივე ასწორებს ახლა. ყველაზე მაგარი გადაწყვეტილება რაც სეზონში. ივარაშიცა მაგარი, რაშიდ ჟიური ივაში მის ანუ რაც ჟიურმა ხო შეაფასა ხო მისცეს ხმა ივას, ივა მოიგო რა. მეორე რაუნდისთვის მზად ვარ? სანამ დაიწყება ვიბაზრებ. ან და ხო რა და რაშიც მისცა ჟიურიმ ივას ხმა, ის არ აქვს იანგს. მაგრამ რაც იანგს ჰქონდა თავის დროზე აკაპელაში და როგორც იგებდა ფინალებს, ნახევარფინალებს და როგორც გადიოდა და იღებდა ფულს და ფინალებს როგორც იგებდა, ისე ის დაწერის მანერა არ აქვს ივას რა. ანუ რაღაცაში არის იანგ მაიკი მაგარი, რაღაცაში ივა რა. ყველა ერთნაირად მაგარი არ იქნება და ყველა ყველაფერში ვერ იქნება მაგარი. აჰა, სულ არ შევთვლით. ესე ვამბობ სპეციალურად. მეორე რაუნდისთვის მზად ვართ! მთლად ხა ორივე სამკლია რა, მთლად ეხლა ისე ვერ. შევკვრათ ხმაური! ცოტი ანუ აზრო ზედმეტად აკეთებს რაც საჭიროა იმას რა, რაც უხდება. ია. ეს რაუნდი მეტროში დავწერე. რა. ეი. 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 ახე პირ ჩემ წინ საფარით ფაჩებთის ვიბისი მისა მარტი ვარ გიჟი და წმინდა ფარი აქ პირს ვიცდი და ვყიდავ ბარით. რა უნდა ქნა ჩემთან მიშკას არ გაუმართლა. შაუმახლავ არ ყოფნის მიშკამ წაუმატა. მოუნდა პირველი სეზონის წაღება ველეს და რო ჩაიჯვა და თავზე რო გადაიჯვა იქ დაიწვა. მერე თავი იმართლა რომ ტელეფონი წამართოსო ესე გაგიბრავათ მისი წაგება იანგ მაიკმა. პროექტში იმდენი ბებერი ხარ გამოვდექი ნეკროფილი ბავშვი. ვიდეოში ჩაუჯექი თუ არ ისმის ჩემი ტექსტი ხმაურში. ვაუ! Kill shot my job ყველამ უნდა გაიგოს შემდეგი ვინ არის პრო ნიკია თუ დაირო ქეიბანი მელე მოწე ყველა უნდა გავიგდო თან ამითი ვკაიფობ სხვამ წაგართვა ყველა ოცნება დღეს იგივე განმეორდება შენ ფინალში ჭამე შაურმა მაგისთვის მელე გასუქდა არადა ვარ კეთილი მაგრამ განგრევ ხილი სამგორში მიხვედი ფლოუ და ტეხილი ნისანში ისინი გიცნობ ეს ნიჭად გონია ივა ვერაფერს გიზავ ჩემს უკან ყველა არაგველი რატო გონია სეზონი მიგაქვს ჯერ ვარ ჩუქე მერძე და ყველი დავაჭერი ნერძე და ყველი ეს ვერსი იარაღია მე თითი უნდა გამოვკრა შენ კი აქ მოგიწევს ბოლოს ზართან ერთად ჩამოკვრა. აულა ბარი ჩემი ფლოუ ბალი ხარ მაღალი შენი ეგო დაბალი არც დეტალი გაზოს არც მამალი გაცემ რომ გეგონა სულ სხვა ქალი. ისევ როგორ მოეთრიე არ გაქვს ამის უფლება. ამ გაჩერებაზე ამოგიგდე თავისუფლება. ემსებისთვის წინა ქარი ფაქტები შენზე წინა ქარი. ამიტომ შენ დაფასებას ნუ ღარელი აქციებზე გამოტოვე რუსთაველი. ამ დროს დაღლილობამ ცოტა ხანს და. არა, ესეთი არაფერი არ მინდა. ნახო ეხა. მაზინა ბოლო გაჩერების ხმამ კი გდანში გამომაღვიძა. ბიჭო მაქანში ბინას უბანში მომაშორეთ ეს ბავშვი მკეტავს სარდაფში. ბიჭო მაქანში ბინას უბანში თავი უნიკაში მერე ნახო ის სახლში. ალექს რეის ბიტბოქსერო რო რეპავდი მართლა შიგ რო გაქვს. ტრაკს ნუ ათამაშებ თორე დაგირეკავს მილოვა. ლაკოსტად ყავს გაცლის თუ თავი გონია. იანგი, სიბერემ გამოგაყლევა, საიდან ხარ იანგი, თითქმის არ მუშაობს ფული. ნიც არ იცის, იანგი ნიშნავს ახალგაზრდას, ანუ ახალგაზრდა და აი ესეთი არის რა სამი ბავშვი არის. ხო არის რა, შუათანა, როგორ ვთქვა ეხა? ანუ არსებობს ესე ინგლისურად რა, იანგი, ოლდი, ანუ ისა იანგი არის ახალგაზრდა არის, ასევე სამი ძმა რო არის, ერთი უმცროსი, მეორე უფროსი და არა, უმცროსი, შუათანა და უფროსი. უფროსს ქვია, ყველაზე უფროსს ქვია ოლდი, შუათანას იანგი და ეგ არ ვიცი რა, დაიკიდეთ რა. იანგი ნიშნავს შუათანას, ანუ ახალგაზრდას რა. ეგ სხვა რამეა, ბოდიშით მაპატიეთ. ახალგაზრდას რა. ანუ ბებერი ხარო და ვერ იქნები ახალგაზრდაო და უკვე დაბერებული ხარ, აღარ ხარ იანგი, ანუ ახალგაზრდა არა ხარო რა. კაროჩე რა. საიდან აქვს თან ვეჭვობ, არა ხარ მახარა, მაგრამ მაინც სულ ხარ საეჭვო. Das ist fantastisch, მაიკ ჩემი ხოლ ციპირში გადასდის. Das ist fantastisch, მაიკ ჩემი ხოლ ციპირში გადასდის. This is სამდერა police, this is სამდერა fish. მიშკას ჯიბიდან საოცრებები ამოდის. This is სამდერა police, this is სამდერა fish. მიშკას ჯიბიდან საოცრებები ამოდის. დაგიჭირეს ზონაზეც და გიგდეს დუხი ბოი. გინდოდა, მაგრამ ვერ გახდი შენ მიშკა მალადოი. დაუნდაქლა, ჩემთან მიშკას არ გაუმართლა. შაუმაქლავ, არ ყოფნის მიშკამ ჩემიც წაუმატა. რაუნდ პეტლიჩკას. მე ვიცი სან ხარ არის კარგად მოგესალმებით. არ არის საპო. აა დავიწყოთ რა. ვერ გამაკვირვა შენმა რაუნდმა. ამდენი მასალა და ისევ იგივე თემები გამოატყნაო. ზუსტად იმენია რა. რამდენი წელი გავიდა, რით ვერ გამოიღეთ ეს შაურმა? იანგ მაიკი რო არის? თორე თქვენ არ არეკლამებდით საჭმელებს კაქტუსში. აი მაგრამ ანუ ეხა ვინც არ იცის, იანგ მაიკი არეკლამებდა შაურმა კლაბს რა. ნუ გორშია თბილისშია რა, ეგ ერთ-ერთი არ ვიცი. მაგრამ საშაურმია ერთ-ერთი რა, შაურმა კლაბი ქვია, გეცოდინებთ ყველას. რა ხო ამ შაურმა კლაბს არ რეაქტებდა რა, ანუ არ ისა არ რეაქტებდა რაღა იყო და არ რეკლამებდა, ოღონდ ცოტა იმის გარეპის მეთოდით რა, რაღაცა რეპავდა და ანუ როგორ გითხრათ რა, ხო მიხვდით რა, ანუ რეკლამას რეპავდა. აი ტექნობუმის რეკლამა რო არის, ტექნობუმი თუ რა, ტექნობუმის რეკლამა რო აი როგორც ეგ არის, ეგრე რა. და ნუ ეგრე ისე ქნიდა რა, კაროჩე. ჩემ რეკლამაზე დღემდე ლაპარაკობთ და არავინ არ შეჭამს, მაგ თქვენი რეკლამის მერე მაგ სუშის. და შეუყვეს იანგ მაიკს მაგ რეკლამის გამო და ესენი კიდე სუშის არ რეაქტებენ. თავის აი ვერ ახვდები სხვისი უყვის რა. ბეტლზე რო გადავიდეთ. ბეტლზე. დაიცა. მაიცა, ოპა, მიდი, მიდი, მაიცა, დავაი. აკაპელა გინდა? მიდი, მიდი, ეხლა გავუძროს. მაგას გავუძრევ, მოდი გავუძრე რა. აი, რა დროს მუშკას ყველა, მიდი. აი, მაგედან მაინც ნუ ყვირიხართ მიშკას. მიდი, მიდი. კაი, კაი. არ უნდა, არ უნდა. გავუშვი. Let's go. კაი, შემიძლია ვთქვა? Всё? Okay. ამას არ მეორე რაუნდი. MC ჩემგან ხელმარცხნივ შევქუნათ ხმაური. Off beat არ მინდოდა რომ გავჩითულიყავ. აღარ მესმოდა ბიტი. I told you you can't fuck with me, bitch. ნახე შენი ახალი კლიპი,. ვიცავი როგორია მაგარი ტიპი. ეს ვიდეოზე რაც წოდეს მე ეწერება ჩემთან ბეტლის ნახვები არის ყველაზე მაღალი ციფრი. ხანდახან ჯობს იყო კენტი, ვიდრე ყავდეს გენგი, რომელსაც არც გამოვაჩენდი. ჩემგან ვისი უნდა იყოს კომპლიმენტი. ეგეთებით ბავშვობაში ვერთობოდი დენდი. შენ პატარა კაცი ხარ აქ რა უნდა არიო? დამაფრინდი როგორც დროშაზე სუპერ მარიო. მოკლედ ეგ თამაში თუ იცი, უნდა გაგინატყურო ყველა ლუიჯი. დიჩი გაიკეთა კასენკა, თავის გონებაში უკვე გახდა ისე ბრაკი, ისე სტრიმზე ფრისტაილს მიატაკი. ამ ბავშვებს და ხო ხე რო ვერ შევისებ ბაკი. სათქმელი შენზე არის კიდე პროსტა, არ მინდა ის მეგონოს ცოტა ვიკიდე მოსკა. სახლი საკაიფოდ მოუფიქრეს უკვე პირადი. იმ ბოლოზე საერთოდ არც კი ვიცი რა ვთქვა. წუხვა რომ მომეწია თქვენი კლიპის ნახვა. თქვენ რო ხართ ერა ვერაფერმა დამაჯერა, მაგაზე მეტყველებს ისიც მე დღეს რო აქ ვარ. თქვენ არა ხართ ისე ემოვი. ვირუსები ჩამოთქვა რომ დავიწყო არ დაილევა როგორც ზღვის ნაპირალია ჯობნი ჯობნი. პოპულარობა გინდოდა მაგრამ ისე გაბაკეთებ დღეის მერე უკვე ბრენდი არა ყლე რეპერი ხარ შენ ჩემა თუ სურა მელაშვილი. ტიპმა კრინჯობა გაასაღა და გონია რომ რეალობა ასახა, მაგრამ ერთი რამე იცოდე რომ ცალსა ხარ ამ ტერიტორიაზე ჩემი ნაშა ხარ. Change my bitch up, smack my bitch up. Change my bitch up, smack my bitch up. თქვენი პოდკასტი მოპოდკასტო, თქვენი ჰიპ-ჰოპი მოჰიპ-ჰოპო, შენ თვითონ ხარ მორეპერო, ადგილი ეგრე როგორ უნდა მოიპოვო. ყველაფერი სანახევროდ და ეგ არის მთელი თქვენი პრობლემა, სანამ რამეს არ მიაწვევი ბოლომდე, ვერასოდეს ვერ იქნები მოვლენა. ამას გონია რომ წამყვანობა ისწავლა, ნახე ის ვიდეო შუაში რო ზრის და ჰა, თავის მეტოქესთან ერთად ბეთლს განიხილავს, მაგრამ შენ მაგ ვიდეოში ბისთა ხარ. მთელი გადაცემა ელოდები სწორ მომენტს, რომ შეუძნო შენი ძმა კაც პონენტს. მეორე წამყვანი შენთვის კია ძმა, მაგრამ ფლექსაობის ხოჭი გინდა მიაჯვა. ხარ იგორ კრი. ხო, ეს იმაზე არის, რომ რა ქვიან რა. როგორ გითხრათ? რაც მოისმინეთ, ძირითადად ამათ პოდკასტს კაქტუსს ვინც უყურებს, გეცოდინებათ, რომ იყო ესეთი განხილვა რა, არეაქტებდა აი ეს ივა, უკან მოსკა და ტაჰა თავის ფინალს რა, ტაჰა ვუსო მოსკას არეაქტებდნენ, ანუ პროსტა რა, ანუ იქ ამზადებდნენ სუშის რო უთხრა, ტაჰას არ უყვარდა სუში. და ყველა არ გააკეთეს. ამიტომ არ შეჭამეს, ტაჰასთვის ამზადებდნენ, ტაჰას არ უყვარდა. ეგ ერთი, მეორე ის არის, რომ როდესაც არეაქტებდნენ, ივა არის მოსკას მეგობარი რა, საუკეთესო მეგობარია და იმის მაგივრად რომ ისა ექნა, მხარი დაეჭირა თავის მეგობრისთვის, სულ დამცირება იყო მოსკას ხელში, შედაბალო, წაგეო და რაღაცეები იყო. დინა! მოკლედ იმის თქმა მინდოდა, რომ ამცი პირიქით რა, თავის მეგობარს მხარი რო დაეჭირა, ამცირებდა. ეხა იდი ნახვალ ბლად. ამცირებდა რა და დავიწყოთ რა, მოდი რა. Pussy boy დაკვირდი, სიფაზეა რუსი, ოი, ეს ტექსტი არის ეკლიანი ბიჭა შენთვის, ტრაკში გაიკეთე კაქტუსი ბოი, უმა თურმანივით მიგენი ეპოვებს, ვარამ კინოს ტარანტინო, განადგურებს შენივე პროდიუსერის ბიტზე, შენზე მეტად მე დამეხმარა ბინო, თითქოს გასმარტობად ვერ ძებდი ადგილი, მითხარი გაიბარები, აქ აქამდე თუ გეგონაო ხვა, PVP-ზე გაიპარები. Change my bitch up, smack my bitch up. Change my bitch up, smack my bitch up. შემიძლია გავაგრძელო შენი დაჯმა, თითქოს წინ მთელი დღეა დრო. შენთვისაც ვიხარჯები ბოლომდე, უბრალოდ მოვედი რომ ვერსი დაგირეაქტო. ხარ პატარა თორი ლეინზი, ბეტლშია მოგივიდა Jay-Z. შენ არა ხარ მკველი რაც გინდა, ქენი ვერაფერი დამაკელი მაშინ გამქელი. ნახე, ერთი ორი მივაჯვი და გაირკვა რომ არ ყოფილა ივაჯი. მაიკი ცოცხალი ლეგენდა არის, შენ ლეგენდა ვერ იქნებოდი მკვდარი. ტრეკებში რო გონია თავი ან ლუკა, იაგი კი არა, ხარ პატარა ძუკნა, ცოტათია მრავალში პოპულარული გახდა სახლში ისევ no name დაბრუნდა. Fuck out of here! Damn, damn, damn. იანგ მაიკი მაგარია ბიჭო რა. ანუ ძველი კლასი არ მორჩენია. სხვათა შორის ვაპირებ რომ აკაპელას ისინიც დავარეაქტო, ხო ბევრი არა ერთი. რამდენ ერთი სამი ოთხი ცალი ბევრია ვიცი, მაგრამ ერთ სამ ოთხ ცალს ვაპირებ რა. აჰა, ესე ერთად და. გავაგრძელოთ მესამე რაუნდები? მე ვიკითხე, გავაგრძელოთ მესამე რაუნდები? MC ჩემგან ხელმარჯვნივ შევქმნათ ხმაური! დავსრულოთ რა. Let's go. მე ვერთ ობიექტთან. მე რაღაცა ვაკეთებ. Ey! Ey! Let's go. დავაი მივიდი. პა პა მაიქს უნდა მეტი ხოდი კრ პა პა მაიქს უნდა მეტი ხოდი კრ პა პა მაიქს უნდა მეტი ხოდი ხოდა ბანახოთ მოდი ია კრ პა პა მაიქს უნდა მეტი ხოდი კრ პა პა მაიქს უნდა მეტი ხოდი კრ პა პა მაიქს უნდა მეტი ხოდი ხო ბანახოთ მოდი. შენი მანერები ფაქტიურად მითიურია და აზონები ზონები ბიჭო გადაფასებულია ინფორმაცია შენზე გამომისამართებულია და შენი პიროვნება ბოზო განადგურებულია. ჯერ მე მოგიკლავ ფლოუს შენი ფეიმი არის ფოლს ვარ კალაფეშ ლაიფ წავს ხო და რა რა და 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 რა პა და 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 არ გაქვს იმის ვადა რაც გინდა იმის გარდა ხარ ყველაფერი ბოი ია ვარ სია შენი სტატუსი ჩემი პრაიმია ჰაი შენი პრაიმ ჰაუსი. გინდა ფული მაგრამ მოიპარა ივამ შენი ფარა შენი ფლოუ შენი პანჩი ყველაფერი გადაფარა გადაყარა შენი ჯეფა შენი წეის მოიყარა ახალგაზრდა მიკროფონმა ნოიზები შეიტანა. ესეთები ბედზე არ უნდა გახვიდეთ მე და ოცნება საერთო გვაქვს. ორივემ ჩაგიდე ჩაგედო ოცნებაში მაქსიმუმ მართო უბერი და სიზმარშიც გაკითხავდი როგორც ფრედი კრუგერი. PvP-შია გლიჩი აქ სულ სხვა უნივერსია რადგან ბედზე და მიყენეს ბანის მოხუცი ვერსია. გრ პა პა მაიქს უნდა მეტი ხოდი გრ პა პა მაიქს უნდა მეტი ხოდი გრ პა ამ მაიქს უნდა მეტი ხოდი ხო და ბანახოთ მოდი. მაიქს უნდა მეტი ხოდი მაიქს უნდა მეტი ხოდი მაიქს უნდა მეტი ხოდი ხო ბანახოთ მოდი. ვაფასებდით არა და უბეში გაგვიზრდია გველი. ყავს წეპო გვერდში მის გვერდით ხარ შენ აქ სუპერ კლეი. შენ გინდოდა ყოფილიყავი ვარსკვლავიან ბითებზე მაგრამ მაინც ივამ ჩამოგაჯინა ნაძვის ხეზე. ვაკონტროლებ მაიქს გავზდის ფეის ჩემი ფლოუთი. ლომისობა ბიტზე შეგწირეთ ყველა გოუთი. წავშლი სისტემას დავანგრევ შენს ოცნებას ზოდათი. ეს იყო აქ ჩემი ფინალში გასასვლელი შორტკატი. არ წაიღოთ იუთუბერიც ვარ არ ვარ გეი ამიტომ კაქტუსზე დაგვსვამთ ყველას რეპერები. შორცებად მაცვია ბირჟა უფრო ბექსტრიტ ბოისი. თქვენ შორის ვართ უფრო ბასი 4-3-3 მაფია. იმას არ ვიცი მაგრამ არა მაგრამ ითხოვს დიდ დროს იცნობს ტიპოს ყველამ გაიგოს აქ ჩემი დონე დაიდო. ია ვარ ჰოლიფილდი ამ ლეგენდებს დაუსრულე კარიერა. მეგრული გენი გააგრძელებს მოგიტაცებთ ისტორიის წერა. რაუნდ ბეტლიჩკას. მაგარია იშვა. ოღონდ ეგრე არ გაიჭირთ, არ ჩაიჭირთ. აუ, შენს რა ყველამ თქვენ თქვენს რაუნდებზე იბაზრეთ ძმებო, ოკეი? გეხვეწებით. გთხოვთ, ძმები ხართ. არ შეიყო ამ აკაპელად ისე. კამერა. არ ვიცი მიგონია თავი, ჩემთვის ხარ ბრონზის გუნდში გამოწყობილი კრავი. მესამე რაუნდი MC ჩემგან ხელმარცხნივ. არ ვიცი მგონია თავი, მაგრამ არაბულად უნდა კითხულობდე, რომ ივა გეგონოს ავი. ახლა ივაჯი ხო არის? და ისა ივა, როგორ მე ხო მქვია საბა. აბა, არა, საბა, აბას. აბას ხო გამოვა შეტრიალებული. ივა ხო არის იანგ მაიკი ხო გამოვიდა? იანგი რო იყოს იანგი ნუ გუოი თუ რაღაც ეგრე რა. და იქ ივა ავი გამოდის. ვამოკოც კან გონწირუო, მაგრამ მაშკინ გეგმამი ვარეცაკ მუთუნ პირადუ. და გული მობედი რომ მოგეპროლო ბაში, გინდა თავის გამოჩენა შენს თაობაში, მაგრამ ჩემ ფონზე ხარ უბრალო ბავშვი, ერთ ამბავში. ჩემზე დანკი გინდოდა თვითონ ხარ ფარში, გინდოდა თვითონ ხარ ფარში, ვინმე წაიღოს თავის ფასში, კომისარ წაყოლილიყავი ჯარში, მერე აღარ მოგინდება ბრონიჟილეტებით პოზირება, ჯარის ფორმა უფრო მოგიხდება, მაგრამ აქ სულ სხვანაირი ომი ხდება. ცნებს თვითონ გამოხვედიარ, გამოთქვა უკმაყოფილება, შენი შემოქმედებაა კოპირება, გიჭირ შენი თემის მოფიქრება. აქამდე ვიცოდი KG, გამიგია Polo G, გაეზრო ვიღაცა ივაჯი, მაგრამ დაბრუნდა OG. ვარ კოუჩი, ვარ კოუჩა, რეპი დავიწყე როცა ჯერ დრედების გარეშე მოძრაობდა გოჩა, შენი დრო არ დაწყებულა და მორჩა. მეტი არ ხუმრობს. არ წახვედი ჯარში, რადგან შენში არ არის სოლჯა. აქ ვარ იმისთვის, რომ ამ ბავშვებს მუღამში მოუჯვა. 4/3 3, ყველა ჩემი ოპ გვამი, არ ვარ შენი ბრო, ჯიმა, ძამი. გაიკეთე პროჭის წამალი, ჩემი დონე არის. გაიკეთე პროჭის წამალი. Young Mike-მა. იმედია პროჭიდან არ გამოიძრო რა, ჰა? ეგ ბოდიშით რა. არა, პროჭი ხო. მაღალი, ყველა ბარი არის შენთვის მთაბარი, ყველა ბარიერი შენთვის არ არის. გაძლევ კარიერის შეტყნის მაგალის. შენზე დიდი ვარ, რა საკითხო, შენზე მეტი მაქვს გამოცდილება, რო იყოს უფრო სამართლიანი, ამ რაუნდში შენ მომაქვს ცვლილება. მე ჟღელა ვიყავი ეს რო დავწერე, იმხელა მკვლელობის მონაწილე ვარ. და ბოლო მოგიღონ ჩემმა იმ დროინდელმა სქილებმა, ამის ხელა რო ვიყავი, სანამ ინდუსტრია ზარმაცდება, ჩემთან ახლოვდება წარმატება, კარმა ხვდება, ვინ რისი ღირსია, ის რომ ამათ გაუმართლათ და მე მაგ მისია, მე მაგ დიდი სია იმ ახრების, ვინც აქამდე მოვიდნენ ნაბის ზრახვებით, მიმართულება შეცვალეთ, ერთმანეთს დავეჯახებით, აქამდე ჩემზე გსმენოდათ, გავიცნობთ მალე სახელით, აქამდე ბრმა თუ მაქებდით, რას იზამთ თვალის გახელით, ტიპები გამოჩნდებიან, ცოტა ხნის სვეტში რჩებიან, ძილის წინ საღამოს ქრებიან და აღარსად გეჩითებიან, ასეა უკვე წლებია, ერთეულებს კი ბედი აქვთ, ულევი ენერგია, ეს მუსიკაზე მეტია, მინდა გავლენას ვახდენდე შენზე, როგორც უვიც ხალხზე მედია, ვიცი, მწვერვალზე თუ ავედი, იქ ფულით სავსე ხედია, ჰა? ახალი ცდუნებები, ეს უნდა ნახო და შინ დაბრუნდე უვნებელი. Young. არა ეს რაუნდი ბოლო 16 ბარი დავწერე ამის ხელა რო ვიყავი მაშინ. Hey yo! ესე მთავრდება ჩვენი ბეტლები? მოკლედ ნახვამდის რეაქციის მორჩა და არ მაგ ვიდრე რომ სხვა ბეტლებს დავარეაქცევ ბალო რა..